მესამე წელია, რაც ნიჭიერი ქართულ ტელესივრცეში ნომერი პირველი შოუა. ეს სეზონი ამ სამი წლის განმავლობაში ყველაზე მრავალფეროვანია. თქვენ უკვე ნახეთ მრავალი დაუჯერებელი ნომერი. გაიცანით და შეიყვარეთ გამორჩეული მონაწილეები. დედა გიკრიფა. გაიზიარეთ გულწრფელი ემოციები. თუმცა ეს ყველაფერი არ არის, რადგან დღეს თქვენ ნიჭიერი სცენაზე ნახავთ იმას, რისი წარმოდგენაც არავის შეუძლია. მოემზადეთ ყველაზე გიჟური, ყველაზე თავბრუდამხვევი, ყველაზე მრავალფეროვანი სანახაობი. დღეს ორშაბათია, ეს ნიჭიერია! ნიჭიერის მეოთხე კასტინგია. მონაწილეობის მსურველთა რიცხვი სულ უფრო იზრდება. ნიჭიერები მთელი საქართველოდან მოვიდნენ და მოუთმენლად ელიან კასტინგის დაწყებას. თითოეულ მათგანს ერთი ოცნება აქვს, მოიპოვოს ჩვენი ქვეყნის ყველაზე ნიჭიერის ტიტული. თუმცა მათი ოცნება ამ სამი ადამიანის ხელშია. რუსთავი ორის პროგრამირებისა და მარკეტინგის მენეჯერი გეგა ფალავანდიშვილი. მე შემიძლია ძალიან გაგიადვილე საქმე, თუ მე პირდაპირ გეტყვით არას. სოფლიო კლასის მომღერალი, სოფონი ჯარაძე. მე პირდაპირ მინდა ვთქვა, ძალიან ძალიან დიდი კი. ზევანო შოუს სამყვანი, ზევანო ჯავახიშვილი. ეს რეპი არ იყო, ეს იყო ოდნა ვაჩქარებული საუბარი, ჩეულებრივად. სამები რჩება კასტინგის დაწყებამდე. სულ მალე რუსთაველის თეატრის სცენაზე ახალ ნიჭიერებს აღმოვაჩენთ. რა მაგარია, ყველაფერი მზად არის. ჟიური ადგილზეა, ხალხი სულ ცოტაც და დავიწყე. ანუ თუ ხდები მოვაჩინე და რამდენი უნიკალური ჟანრი. აი მაგალითად აკრობატები. ხატვარი. ძალიან მაგარი მოცეკვავეები. ანა ქაშიბაძე, საოცარი ბავშვი. ძალოსნები. ძალიან მაგარი მუსიკოსები. და მომღერლები. მომღერლები, მომღერლები? მომღერალი ჯერ არ აღმოჩენია. არა? ანუ ისე ჯერ ხო მეოთხე კასტინგი და მე გული მიგზავნს რომ ვიპოვით. აი ნახე. ფოიეში დიდი მღელვარება. წინ უცნაური ნომრები გველოდება. კონკურსანტებს შორის ერთი ბიჭი გამოერია. გასაკვირი არაფერი იქნებოდა ხელში ბენზინის ავზები რომ არეჭიროს. ორლაშა მომანძე, გორიდან 15 წელი. ვაკატაცა მუსიკით და უკრავ უცნაურ ინსტრუმენტებზე. მე კამერტონი მაქვს, თუ გინდა? არა, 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 ხო? გამიჩეკეთ. დამაი. არა, ეს ხო არის. კაი. კაი, მასა. ნიჭიერში მეტო მოვიდი რომ უფრო დავწმუნდა ჩემ თავში, მართლა ნიჭიერი ვარ თუ არა. ფელიერი შენ იყურებ. აბა შენ გორიდან, აბა შენ წავედი. გამარჯობა. გავგეცანი აბა? მე ვარ ლაშა მურმანიძე, გორიდან. მე ჩვენ რატომ დაგვაჯობოს ხო? მეც მოვიტან კარგი ინსტრუმენტები მაქვს. იქ დამელოდე. ვისი კანისტრები ახლა ვის მეზობლის თუ მეზობლისგან გამოიღებ ამდენი? აა მაგარი ინსტრუმენტებია ვანიკო, სად იპოვე გეხვა წერი? მუსიკალურ მაღაზიაში. ძალიან მაინტერესებს ნეტა და გამო. დავიწყე, დავიწყეთ. ციცი, მე დაუჭერდი მხარს უბრალოდ შემდეგ ტურში ერთი კაი სამ ბოცას თუ დაამატებდი. Ну, ერთი ძალი კიდე бенზინის სისტემა დიდი, აი ძალიან ამხელა რომ ჩამოირბენდი ესე და
Ravit, me me eseti eseti ragatsebi momtos. Mits momtos eseti utsnauri nomrebi, gamorcheuli. Amiton me minda vtkva ki. Bano? А мец მოხსენდით შანს და ვიწყოდი კი. გეგა? სამი კი გაქვს. გელოდებით შემდეგ. ჩვენს მოსინდეთ რაღაცებიდან, ის არ გამოგდის, მაგრამ დასახვეწები ვართ, ვიმუშავოთ, ყველაფერი კარგად იქნება. ის კარგად მომზადებულები დაგხვდები. აბადროები. აი ლაშაბა ბედნიერად. რას არ მოიგონებ, კაცო, რას არ მოიგონებ. მართლაც რას არ ნახავს ადამიანი ნიჭიერში. იზღა დაგვჩენია დაველოდოთ მეორე ტურს. Да упро уцнаур инструментებს.